გამარდება სასწავლო წელი, იწყება არდადეგები. ზაფხული და მშობლებს ახალი თავსატეხი გვიჩნდება, როგორ დავგეგმოთ საბავშვო საკმაოდ გრძელი სამთვიანი საზაფხულო არდადეგები. მოგეხსენებდათ, რომ უფროსების შვებულება გაცილებით ხანმოკლეა. Ადრე საქართველოში ბავშვებს ბებია ბაბუებთან სოფელში უშვებდნენ, დედებს სამსახურში შეღავაც უკეთებდნენ. Ეხლა ბევრი რამ შეიცვალა და საქართველოში ისევე როგორც დიდი ხნის წინ უცხოეთში გამოსავალი სხვადასხვა ტიპის საზაფხულო სკოლები, ბანაკები და ლაშქრობები გახდა. Სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს საზაფხულო სკოლებზე ვილაპარაკოთ. Ჩვენი სტუმრები არიან გივი ზალდასტანიშვილის სახელობის ამერიკული აკადემიის პროექტი ზაფხულის აკადემია ლიზ საგანმანათლებლო პროგრამის ხელმძღვანელი და ამერიკული აკადემიის პედაგოგი ქეთევან თოფაძე, სტუდია არტჰაბის და მისი საზაფხულო პროგრამის ხელმძღვანელი ლიზი ვაჩნაძე და სპორტსკოლა რატის სკოლის ყოფილი აღსაზრდელი და ახლა უკვე თავად აღმზრდელი ინსტრუქტორი ფიქრია ქიქოძე. Მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან. Და საინტერესოა პირველ რიგში ის რომ და თქვენც ეთანხმებით თუ არა იმ აზრს რომ ფაქტიურად აი ამ საბავშვო დასვენებას არდადეგებს ჭირდება დაგეგმვა თავდაპირველად ფიქრი იმაზეც რომ ბავშვმა უნდა აღიდგინოს ძალები და ისვენოს კიდევაც და რაღაც შემეცნებითიც მიიღოს და მოდით რიგრიგობით აი მაგალითად ქეთევან დავიწყებდი თქვენგან და კითხავდით აი თქვენი საზაფხულო სკოლა რა ტიპის არის რა პროგრამას მოიცავს. კი ბატონო მოგახსენებთ ზაფხულის აკადემია ლისე ეს არის შემეცნებითი საგანმანათლებლო პროგრამა რომელიც ამერიკული აკადემიის ბაზაზე ტარდება. საინტერესოა ის, რომ ჩვენ გვაქვს ორი მიმართულება. ერთი არის წმინდა აკადემიური მიმართულება და მეორე არის სახალისო სპორტული შემეცნებითი პროგრამა. საინტერესოა ისიც, რომ წელს გავზარდეთ უფრო, იმიტომ რომ მივხვდით, რომ მართლა თქვენი თქმის არ იყო, ძალიან დიდი მოთხოვნა უკვე მშობლების მხრიდან იმაზე, რომ ბავშვებმა რა თქმა უნდა დაისვენონ, არდადეგები სწორედ იმისთვის არის, რომ ბავშვებმა უნდა დაისვენონ, მაგრამ ამავე დროს ბავშვი თუ არ არის რეჟიმში, ის ძალიან მალე ვარდება ფორმიდან, მე ცნობის წადილი ეკარგება, აღარ აინტერესებს აღარაფერი, ძალიან ადვილად გამოდის ფორმიდან და მე შესაბამისად უჭირს ასევე ფორმაში შესვლა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ასეთი საგანმანათლებლო დამატებითი სერვისები გაჩნდეს და ბავშვებს მიეცეთ საშუალება, რომ დაისვენონ, განვითარდნენ, ფიზიკურად აქტიურები იყვნენ და ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია დღევანდელ განსაკუთრებით დღევანდელ დღეს. Და ჩვენი პროგრამა აი ამ ტიპის არის. Გვაქვს ერთი პროგრამის ერთი ნაწილია, რომელიც მესამე მეოთხე კლასელებისთვის არის განკუთვნილი და აქ არის საკმაოდ საინტერესო, ორიგინალური და ძალიან უცხო პროგრამა. ეს არის ერთი მხრივ მენტალური არითმეტიკის პროგრამა, ეს იაპონური მეთოდია, რომელიც სულ ახალია, მაგრამ ჩვენ ყავს ძალიან გამოცდილი კადრები სპეციალურად ამისთვის დატრენინგებული, რომლებიც ამ მენტალური არითმეტიკის პროგრამას ატარებენ. და მეორე ნაწილი გარდა ფიზიკური აქტივობისა და თამაშობებისა და ასე შემდეგ, ამ ბავშვებს აქვთ ეგრეთ წოდებული წიგნიერება, რომელსაც უძღვება ძალიან სახალისო, ძალიან საინტერესო პიროვნება, საბავშვო მწერალი, პედაგოგი ვასო გულეური და თუ გადავხედავთ ამ სტატისტიკას და მონაცემებს, რაც გვაქვს წიგნიერების თვალსაზრისით უკანასკნელ პერიოდში, შემაშინებელი შედეგები და ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ წიგნიერების წინაპლანზე წამოწევა, ბავშვების ურთიერთობა წიგნებთან და არა მხოლოდ წიგნებთან, პროექტებთან, ხელით რაღაცების კეთება ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ნაწილი ჩვენი პროგრამის არის უკვე მე-5-დან მე-8 კლასელების ჩათვლით. აქ არის აკადემიურ ნაწილს გულისხმობ, აქ არის ისეთი შემოქმედებითი გაკვეთილები, არა ისეთი სტანდარტული და ტრივიალური, ვთქვათ, როგორც ბავშვები მიჩოულები არიან სკოლებში. მაგალითად, გვაქვს მათემატიკური აზროვნება და არა მაინც ადამიანს მათემატიკა სასკოლო პროგრამა. არის ქართული წერა, ლიტერატურა, არის რა თქმა უნდა ინგლისური, მაგრამ ამავე დროს ეს ყველაფერი შეზავებულია ყველაფრის ხელებით, აი პროექტების კეთებასთან, პრეზენტაციების გაკეთებასთან, წარმოდგენების დადგმასთან და რა თქმა უნდა ამას თან სდევს სპორტული პროგრამა. სპორტული პროგრამა გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი, დაწყებული კლასზე ცოცვიდან დამთავრებული ჯირითით, აუზით, ზაფხულია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მოფერ თქვენ ბაზაზე? ჩვენ ბაზაზე გარდა ჯირითისა და აუზისა. და ეს თბილისში, ესე იგი, იმ ადამიანებისთვის არის საინტერესო, ვინც მუშაობს და ქალაქთან საერთოდ ვერ გაა. ვინც მუშაობს? ან ჩამოსულია თბილისში. ან ჩამოსულია. გარემოჩვენთან ინტერნაციონალურია, ყველანან მოსწავლეები, რომლებიც უცხოეთიდან ჩამოდიან, ემირატებიდან ყავდნენ, რუსეთიდან ყავდნენ, წელს ამერიკელები ჩამოგდიან. საკმაოდ ინტერნაციონალური გარემო, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა
მინდა აღნიშნო მესამე სეგმენტი ამ ზაფხულის აკადემიის, ეს არის უკვე უფროს კლასელებისთვის, მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე კლასი. და ეს პროგრამა ვფიქრობ, რომ მართლაც უნიკალურია თავისი კურსები, თავისი აკადემიური მხარით. ახლა აკადემიური მხარეს რო უსვავხას, არ ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ, ეს არის აი საშინაო დავალებები, ნიშნები. ბავშვები, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო თავისუფლად სწავლობენ მაშინ, როდესაც ნიშნების სტრესი არ აქვთ, როდესაც არ ითხოვენ დავალებებს ყოველთვის. ყველაფერი ეს იქვე კეთდება და შეიძლება. ალბათ კიდე იმიტომაც, რომ ცოტა დასვენებულები არიან, არა, რეჟიმიც თავისუფალია, დასვენებების სისტემა სხვანაირად არის აწყობილი, პროექტ გაკვეთილების ხანგრძლივობა სხვანაირია, ძირითადად გაკვეთილების მეორე ნაწილი ეთმობა ჯგუფური პრეზენტაციების კეთებას, ფორმატი თვითონ გაკვეთილების არის განსხვავებული და აუცილებლად მინდა აღნიშნო ეს უფროს კლასელებისათვის ეს კურსები, რომლებსაც დიდი სიამაყით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულები ბრუნდებიან, თქვა, საზღვარგარეთიდან ჩამოვაქვთ თავიანთი კოლეჯური კურსები, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მის ადაპტაციას აკეთებენ და ყველგან მოხალისეები, რომლებიც მოდიან და ასწავლიან ამ ბავშვებს, რომლებს უზიარემე თავიანთ გამოცდილებას და გვაქვს ისეთი საინტერესო და შემოქმედებითი კურსები, აი როგორიც არის, მაგალითად, თქვა, ადამიანის ტვინი, ომი და პოლიტიკა, ფილოსოფია, რელიგიების ისტორია და სხვადასხვა შემოქმედებითი არატრადიციული კურსები, რომლებსაც ეს საგანმათლებლო გარემოში სამწუხაროდ ჩვენთან ჩვენი მოსწავლეები ამის ფუფუნება არ აგვაქვს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ამ სპორტულ პროგრამასთან. ძალიან ძველი დიდი და საინტერესო პროგრამა. დიდი მადლობა. ნამდვილად, ლიზი, რომ მოგვიყვეთ Art Hub Studio, ხო? თქვენ თბილისში გაქვთ გაკვეთილები მთელი წლის განმავლობაში და შემდეგ აი რომ მოგვიყვეთ საზაფხულო პროგრამის შესახებ. ჩემი სტუდია არ არის ისეთი დიდარი როგორც ამერიკული აკადემია. მე ვფიქრობ, რომ ამერიკული აკადემია ნამდვილად ფლაგმანია დღეს ჩვენ სინამდვილეში, საგანმანათლებლო სფეროში. და შეს აბამისად მე ცოტა სხვანაირი კუთხით შევეცადე, რომ ამომევსო ის დანაკლისი, რომელიც თქვა წლის განმავლობაში ბავშვებს აქვთ, ბევრი თვალსაზრისით. პირველ რიგში მინდოდა თვითონ ჩემი გამოცდილებიდან და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მეხელონება ცოდნება და რაღაცნაირად აი კულტურულ საგანმანათლებლო ხაზი წამეყვანა ეს ყველაფერი. რა ძალიან მნიშვნელოვანია და საბედნიეროდ ჩვენ ახალგაზრდობაში იყო ეს ტრადიცია. აი მე და ფიქრიას мама მალპინიადაზე გავიცანით ერთმანეთი. ხო, რაღაცნაირად იყო ეს, იყო სხვადასხვა ტიპის ბორები, ალპინიადები. მე რაღაცა ჩავარდნა იყო, მაგრამ ძირითადად აი ესეთი გასვლითი საბანაკო ტიპის სკოლების, ასე ვთქვათ, ჩანაცვლებას აკეთებდა სპორტული შეკრებები. ძირითადად ლაშქრობები აი სპორტული შეკრებები, ხო, სპორტული სკოლები. მეტი არაფერი არ იყო. Ну, რაღაცნაირად ვიფიქრე, რომ წლის განმავლობაში კი ბატონო Art Hub მუშაობს, ჩვენ გვაქვს ესეთი სახელოვნებო სკოლა, სადაც სწავლობენ ხატვას, ძერწვას, დიზაინს, თიხას, ხელოვნების ისტორიას და ასე შემდეგ, ხო? რა ვქნა ზაფხულში? მოდით გავაგრძელოთ და ნახოთ, მოვინახულოთ საინტერესო ადგილები, რა გვაქვს საქართველოში. აი შაშან მაგალითად ყავდა ბანაკი ბედიანში, ძალიან საინტერესო იყო ეს სხვადასხვა თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩემი ბანაკები არ არის დიდი, გვაქვს ესეთი პატარა ჯგუფები 25 კაცი და ვცდილობთ რომ გავეცნოთ იმ ხარის, ესე ვთქვათ, ფოლკლორს, სამზარეულოს, სამზარეულოს. ხა პირველად ნახეს ბავშვებმა ყველი სამოყვანის ტრადიცია და ძალიან საინტერესო იყო ეს მათთვის. ბევრი სხვადასხვა რაღაცები. სხვადასხვა ძეგლები დავათვალიერეთ. ვიყავით ისეთ ადგილებში, სადაც ბავშვები ჩვეულებრივ ვერ ხვდებიან. ეხლა ვაპირებთ წავიდეთ ცემში. და გვექნება ესეთ სამი ნაკადი 25 ივნის, 5 ივლის და და სამაგისტროს. დიდი დამხმარე და არადამხმარე პედაგოგები ვინ ყავთ ხოლმე, ვინ ვიყავთ ხატვის მასწავლებლები, ხელოვნებათმცოდნეები, ლექციებს ატარებთ თუ როგორ არის რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩემთან თანამშრომლობენ სხვადასხვა მხატვრები, ქეთი დავლიანიძე, კულტუროლოგი ნათია მეგრელიშვილი, სხვადასხვა ადამიანებს პატიჟებ ხოლმე, რომ რაღაც საინტერესო ლექციები გამართო სხვადასხვა თემაზე, ისინი ჩამოდიან და ბავშვებისთვის არის ძალიან საინტერესო. წელს ვიმედოვნებ, რომ ნატო მურვანიძე მსახიობი ჩამოვა და ბავშვებს ესე იგი რაღაცა საინტერესო მასტერკლასს გაუმართავს. გარდა ამისა,
Წელს გვაქვს ესეთი სიახლე თანამშრომლობთ რაგბის ასოციაციასთან და ჩვენი ტრენერები იქნებიან ესეთი სერტიფიცირებული მწვრთნელები, რომლებიც ბავშვებს გააცნობენ ყოველდღიურად სხვადასხვა ტიპის სპორტულ თამაშებს და უკონტაქტო რაგბის თამაშს, რომელიც უკვე ინერგება სკოლებში და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს სფერო, ამ სფეროში ჩვენ ქართველები ვართ ძალიან მაგრები მსოფლიოში. მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებულად ყურადღება მისაქცევია ეს. ხო, და კი, რაგბი ჩვენი თამაშია ნამდვილად. Და ყველანი უნდა შევეცადოთ, რომ რაღაცა მაქსიმალურად ეს შევისისხორცოთ. Ამიტომ ვფიქრობ, ვინაიდან კულტურული განათლება, კულტურა მოიცავს სხვადასხვა სფეროებს, ეს არის მარტო სახვითი ხელოვნება, ხო? ეს არის იგივე სპორტიც და ესეთი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელი ცხოვრების წესი, სადაც ცოტა არის სპორტი, კულტურა, იქნება ეს მუსიკა, თეატრი, სახვითი ხელოვნება, თუ ჯანსაღი კვება, თუ რა ვიცი, ცურვა და ასე შემდეგ, ყველაფერია ეს კარგია ზაფხულის განმავლობაში თავისუფალ რეჟიმში, სადაც მშობლები არ თრგუნავენ ბავშვებს თავიანთი ყურადღებით, ზოგჯერ ხშირად ძალიან ზედმეტი ყურადღებით, მათ მაგივრად რაღაცეების კეთებით, აი მათი მომსახურეობით და ასე შემდეგ. ბავშვები უფრო დამოუკიდებლები, ლაღები ბრუნდებიან, ხო? და ამ მხრივ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და კარგ შედეგზე გავდივართ. აი ძალიან კარგი ეფექტი აუცილებლად კიწის მოსაზრება და ბავშვების მოსაზრება ვიცი, ძალიან უყვართ და მოსწონთ საფუძვის გატარება ართაბის სტუდიაში და მაინც ფიქრიასთან ლაპარაკი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თავად არის რატის სკოლის მიერ ფაქტიურად აღზრდილი ზამთარის და ზაფხულის და მე თვითონ არის ახლა უკვე ინსტრუქტორი და ამიტომ ძალიან საინტერესოა იმ კუთხითაც, მაგალითად როგორც ჩვენ დადიოდი, ხო, როგორც იყავი ბავშვი და დადიოდი, მაგალითად რა არის ის, რაც შენ გასწავლეს და შენ მოგწონს ის, რასაც ახლა აი ტრანსლაციას უკეთებ და ბავშვებთან შეხვედრისას შენ გადასცემ მათ? Მე პირადად სიარული დავიწყე და სკოლაში 7 წლის როცა ვიყავი და მახსოვს, რომ ძალიან პატარა ვიყავი ამ დამოუკიდებლობისთვის და რომ წავედი, აი ესეთი შიშები მქონდა რაღაც ძალიან ბავშვური და ელემენტარული და დღეს როცა მაგალითად ჩამოდიან სხვა ბავშვები, ძალიან ხშირად მაქვს რომ ვაიგივებ ჩემ თავთან ამ ბავშვებს, იმიტომ რომ აი ეს პირადი გამოცდილება ძალიან მეხმარება ამ ბავშვებთან კომუნიკაციაში თუნდაც, იმიტომ რომ აი არის მომენტები, სახლი ენატრება, თბილისი ენატრება, რაც ძალიან ბუნებრივია, როცა დამოუკიდებელი ცხოვრების ფაქტორის პირველი ეტაპები არის, როცა მიდის ბავშვი 12 ან 14 დღით ოჯახისგან დამოუკიდებლად, სადაც რაღაც მხრივ თავის თავს თვითონ უნდა მიხედოს. Და უჭირთ ზოგჯერ ტირიან ასე შემდეგ და ან სხვანაირი ზრუნვის მომენტი მაქვს ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ ან რატის სკოლაში ბევრი ვართ ძალიან ჩემნაირი ინსტრუქტორები, რომლებიც ადრე ჩვენ თვითონ ბავშვები ვიყავით და როგორც რაღაცას გავცემთ ამ ბავშვების მიმართ, ძალიან ბევრ რაღაცას ვიღებთ ასევე. Და თაობა თვითონ რაღაც მხრივ ძალიან შეცვლილია, შეიძლება ეს ტელეფონებზე დამოკიდებულება იყოს ასე შემდეგ და მაგაზეც ვცდილობთ, რომ დრო გქონდეს გამოყოფილი, როცა ტელეფონის აღება შეეძლებათ, იმიტომ რომ იყვნენ მაქსიმალურად ჩართულები და ზამთრის და ზაფხულის შეკრებები ჩვენ ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ სათხილამურო სპორტ სკოლა ვართ. თუმცა არის პროექტები გვაქვს ბევრი ზაფხულში, ზამთარში და ზამთარში ვცდილობთ, რომ სრიალის გარდა კიდე ვაკეთოთ რაღაცეები, როგორიც არის საგანმანათლებლო პატარა პროექტებს ჩვენ თვითონ უკეთებთ ხოლმე, ხელსაქმითაც ვცდილობთ, რომ დავაკავოთ ბავშვები, პატარა დადგმებს ვაკეთებთ და ასე შემდეგ. ფიქრია, მოდი ცოტა ლაშქრობებს შევხოთ, რადგან რატის სკოლაში ძალიან დიდი დრო ზაფხულში უკავია ლაშქრობებს. აი, ლაშქრობებზე როგორ ვთქვა, როგორ დამოკიდებულება აქვს ბავშვებს და რა უნდა რჩევებს იღებენ ამ ლაშქრობებიდან? ესე იგი, როგორც ბაკურენში გვაქვს შეკრებები, ასევე გვაქვს ხოლმე საქართველოს ჩემ ბავშვებს დავდით სვანეთი, ხევსურეთი, თუშეთი, რაჭა და იყო ჩვენთვისაც დღემდე რო ხდებით ყველანი ერთად ამას ვიხსენებთ, იმიტომ რომ აი საოცარი მოგონებები იყო და ბავშვებს ან ბაკურაში თქვა ორდღიანი ლაშქრობა კარვებით მივდივართ და ხშირად ეს არის მათი პირველი გამოცდილება კარავში დაძინების და ამ კომფორტის ზონას მოწყვეტის და ძალიან საინტერესო ეს ყოფერი თავგადასავალი, ძალიან გავს თავგადასავალს. და ის თავისუფლების, აი რასაც ლიზი ამბობდა, ის თავისუფლების შეგრძნება, რომ მარტო ხარ და ესეთი რაღაც მშობლების რაღაცა და ფედერალურად თავისუფლები, აი ბავშვურად ძლიერად და დიდად გწნობ და ძალიან სასიამოვნო შეგრძნებებია ბევრი და არ ვიცი, ყოველს მე ანუ
მე როგორც მახსენდება, მგონია რომ ამ ბავშვებისთვისაც ესეთი მნიშვნელოვანია ყოველი დღე, იმიტომ რომ მე ვიცი როგორ გახსენდებათ და ალბათ ყველაზე მეტად რაც გზდის და გამდიდრებს მოგზაურობა. ხო, ნამდვილად ასე. მე მოვასწროთ რომ მშობლებს ვუთხრათ ნაკადების შესახებ, დროების შესახებ, ხანგრძლივობის შესახებ, მიღების წესების შესახებ და ასაკების შესახებ ჩვენ თქვით უკვე მეტნაკლებად და აი ეს ტექნიკური დეტალები რომ. კი ბატონო, მთელი ეს ინფორმაცია ზაფხულის აკადემიის შესახებ სოციალურ ქსელში, Facebook-ში არის, ზაფხულის აკადემიის ლისტებს შობლებს თავისუფლად შეუძლიათ აკრიფონ და თვითონ ბავშვები გვიკავშირდებიან ხოლმე. ჩვენ გვაქვს ერთი ნაკადი მხოლოდ, ვიწყებთ და არის სამკვირიანი პროგრამა და ამასაც აქვს თავისი აზრი, რაღაც კონვეირის მეთოდი ჩვენი ტიპის, ჩვენი ნიშის სკოლისთვის არ არის გამართლებული, ჩვენ ვიწყეთ რაღაცა პროგრამას და სამი კვირის თავზე გვინდა რომ გარკვეულ შედეგებზე გავიდეთ, გარკვეულ უნარებზე გავიდეთ და ძირითადად არა ის რომ ბავშვებს რაღაცა ვასწავლოთ, უბრალოდ ცნობის წადილი რო გაუგვიოთ, უბრალოდ რო დავაინტერესოთ, ჰორიზონტი რო გაუფართოვოთ. აი ეს როდის იწყება და იწყება 24 ივნისს და რეგისტრაცია გახსნილია და როგორც კი ჯგუფები შეივსება დავხურავთ რეგისტრაციას და მთავრდება 12 ივნისს. არის სამკვირიანი პროგრამა, ბავშვები იქნებიან აკადემიაში 10 საათიდან 4 საათამდე და შემდეგ საღამო მათ თავისუფალი აქვთ თავისი გართობა. აგიზი თქვენ როგორ გაქვთ? ჩვენც იგივე სისტემით Facebook-ზე არტხაბის გვერდზე შეუძლიათ ნახონ ნაკადების შესახებ. პირველი ნაკადი 25 ივნისი, მეორე ნაკადი 5 ივლისი და მესამე 23 აგვისტო 10 დღიანია, ასე ვთქვა, ტურები. ძალიან კარგი. როგორ არის წლევანდელი? პირველი ივლისი წყება შეკრებები, არის 14 დღიანი და არის 4 შეკრება არის და Facebook-ზე აქტიური გვაქვს Facebook-ი ძალიან და რეგისტრაციაც შეუძლიათ გაიარონ ინტერნეტის საშუალებით. მოკლედ გასაგებია, რომ ინტერნეტის საშუალებით შეიძლება აბსოლუტურად ყველანაირი ინფორმაციის მოძიება. ერთ შეკითხვას დავსვამდი, ასეც ალბათ უფრო ფიქრიას დავსვამ ამ შეკითხვას. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, რომ რას უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება, როდესაც არჩევს ბავშვისთვის სკოლას? არ ვიცი, ან ჩემ შემთხვევაში მე როცა ბავშვი ვიყავ, ვიცი რატო არჩიეს მაგალითად ჩვენი სპორტსკოლა, იმიტომ რომ რატის ესე იცნობდნენ ასე შემდეგ და სანდო იყო მათთვის, ანუ მის უმეტეს როცა არის სათხილამურო სპორტსკოლა, სათხილამური მაინც არის ტრამვული სპორტი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყურადღებას. მაგის გარდა სხვა აქტივობებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ იმის გარდა რომ ბავშვი თქვა სათხილამურო სასწავლად მოდის, კიდე არის რაღაც რაც აი ამ 12 დღის მანძილზე თუნდაც მე მინახავს, როცა რაღაც მიაქვთ იქიდან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ ყველაფერს ალბათ რაღაც ყურადღება მშობელმა უნდა დავუთმოთ. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ სტუმრებს და შევახსენო მაყურებელს ჩვენი სტუმრების შესახებ ინფორმაცია. ჩვენთან სტუმრად არიან ქეთევან თობაძე, გივი ზალდასტანიშვილის სახელობის ამერიკული აკადემიის პროექტის ზაფხულის აკადემია ლისზე საგანმანათლებლო პროგრამის ხელმძღვანელი და ამერიკული აკადემიის პედაგოგი, ლიზი ვაჩნაძე, სტუდია არტხაბის და მისი საზაფხულო პროგრამის ხელმძღვანელი და ფიქრია ქიქოძე, სპორტსკოლა რატის სკოლის ინსტრუქტორი. ძალიან დიდი მადლობა.